საინფორმაციო სამსახური განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. ეს არის ახალი არხს სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღამოშიდობის. ნინა ხატისკაცი ორ კვირიან დუმილს არღვევს, როგორც მან მეცხრე არხს განუცხადა 20 ივლისს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოდან ორგანიზაციის დირექტორმა გიგაურმა და გამგეობის თავმჯდომარე მარკ მალენმა შანტაჟის გზით გაათავისუფლეს. ხატისკაცი ამბობს, რომ მარკ მალენი მას დუმილის სანაცვლოდ კომპენსაციას და კარგ რეკომენდაციას დაპირდა. მისივე თქმით, ორგანიზაციის ხელმძღვანელი პირები მოითხოვდნენ, რომ ერთ წოდებულ შვებულებაში წასულიყო სვანეთში, სადაც არ უპასუხებდა ჟურნალისტების ზარებს და კომენტარსაც არ გააკეთებდა. მას შემდეგ, რაც ხატისკაცმა მალენის წინადადება არ მიიღო და განაცხადა, რომ სამსახურიდან დავშობის შემთხვევაში ამას ღიად იტყო და მას უთხრეს, რომ ვერც კომპენსაციას მიიღებდა და ვერც რეკომენდაციას, ასევე გაუჭირდებოდა ახალი სამსახურის მოძებნა. ნინა ხატისკაცი მისი გათავისუფლების პოლიტიკურ მიზეზებზე არ საუბრობს და აცხადებს, რომ საზოგადოებამ თავად უნდა განსაჯოს, რატომ შეიძლებოდა არასამთავრობო ორგანიზაციას სამსახურიდან შანტაჟის გზით არჩევნებამდე ორი თვით ადრე დაეშვა კადრი, რომელსაც შენიშვნაც კი არ მეუღია და შვიდი თვის წინ კარგი მუშაობის გამო ხელფასი მოუმატეს. მეცხრე არხის ექსკლუზიური მასალა ვცლად ნახეთ მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. დღეს იგეგმებოდა გამგეობის ხდომა და გამგეობის ხდომა არ შედგა. გამგეობის თავმჯდომარე მარკ მალენმა რეალურად არ შეუწყო ხელი ამ ხდომის ჩატარებას და გამგეობის ის წევრები, რომლებსაც სურვილი ჰქონდათ შეხვედრის, მათ უთხრა, რომ მათ შეუძლიათ თქვა შეხვდნენ იქ ორგანიზაციის წარმომადგენლებს, მათ შორის მე ან აღმასრულებელ დირექტორს, თუმცა ხდომის მოწვევა არ მოხდა. ამგვარი სქემა შემომთავაზეს. მათ მითხრეს, რომ ჩემთვის უკეთესი იქნებოდა, თუ მე არ ვიტყოდი, რომ განთავისუფლებული ვარ სამსახურიდან, და მათ შემომთავაზეს, რომ მე წავსულიყავი შვებულებაში. სამი საათის წინ ცნობილი გახდა საქართველოში საპარლამენტო არჩევნების ჩატარების თარიღი. არჩევნები ზუსტად ორ თვეში, 2012 წლის 1 ოქტომბერს დაიმართება. ამის შესახებ პრეზიდენტის პრესპიკერმა მანანა მანჯელაძემ სპეციალურ ბრიფინგზე განაცხადა. მისი თქმით, პრეზიდენტი დარწმუნებულია, რომ ოქტომბრის არჩევნები კიდევ ერთი დასტური იქნება ქართული დემოკრატიის სიმწიფის და სიცოცხლის უნარიანობის. საქართველოს პრეზიდენტი მოუწოდებს ყველა მოქალაქეს აქტიური მონაწილეობა მიიღონ ქვეყნის განვითარების ამ უმნიშვნელოვანეს პროცესში. დღეს გვინდა გაცნობოთ, რომ არჩევნები დაინიშნა და ის 2012 წლის 1 ოქტომბერს ჩატარდება. პრეზიდენტი დარწმუნებულია, რომ ოქტომბრის არჩევნები კიდევ ერთი დასტური იქნება ქართული დემოკრატიის სიმწიფისა და სიცოცხლის უნარიანობის, გადაიდგმება უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი ჩვენი სახელმწიფოებრიობის შემდგომი გამტკიცების გზაზე. აქვე საქართველოს პრეზიდენტი მოუწოდებს ყველა მოქალაქეს აქტიური მონაწილეობა მიიღოს ჩვენი ქვეყნის განვითარებისათვის ამ უმნიშვნელოვანეს პროცესში. ერთწოდებული მასტერის პრინციპი უახლოეს ხანში ამოქმედება. ეს მას შემდეგ მოხდება, რაც არჩევნების თარიღის დანიშნვის შესახებ საქართველოს პრეზიდენტის სამართლებრივი აქტი ძალაში შევა. პრეზიდენტის პრესპიკერმა დღეს არჩევნების თარიღის გამოცხადების შესახებ გააკეთა განცხადება. არჩევნები 2012 წლის 1 ოქტომბერს დაიმართება, თუმცა ამ განცხადებას პრეზიდენტის სამართლებრივი აქტი უნდა მოყვეს. ერთწოდებული მასტერი არჩევნების დღემდე გაგრძელდება. არჩევნების პერიოდში საკაბელო ტელევიზიები ვალდებული არიან ყველა მაუწყებელი ჩართონ. როდესაც პრეზიდენტი გამოცემს სამართლებრივ აქტს და ეს სამართლებრივი აქტი არჩევნების დანიშნვის თაობაზე ძალაში შევა, სწორედ ამ მომენტიდან არჩევნების კენჭისყრის დღემდე პერიოდში, ანუ კენჭისყრის წინა დღის ჩათვლით, მოქმედებს მასკერის პრინციპი ქვეყანაში. საპარლამენტო არჩევნების თარიღის გამოცხადებას უკვე ეხმაურებიან პოლიტიკური პარტიები. უმეტესობა აცხადებს, რომ წინა საარჩევნო სამზადისი დიდი ხნის წინ დაიწყეს, თუმცა ამ მრჩეულთან შეხვედრებისთვის სექტემბრის თვე პრაქტიკულად დაკარგულია, რადგან სასწავლო პროცესის გვიან დაწყებასთან დაკავშირებით მოსახლეობა ქალაქიდან გასულია. ვის რა დამოკიდებულება აქვს საარჩევნო დღესთან დაკავშირებით, ამას მალხა შკადუასთან შევიტყობთ. ისე საუბრო პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს. მალხა, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის, სასოფო. მართლაც მთავარი უხერხულობა, რომელიც პოლიტიკურ პარტიებში არჩევნების თარიღის დანიშნვასთან დაკავშირებით გაჩნდა, უკავშირდება დროს. ისინი ამბობენ, რომ საკმარისი დრო არ დარჩათ იმისთვის, რომ ელექტორატთან გარკვეული კომუნიკაცია გააკეთონ, ჩაატარონ თავიანთი სააგიტაციო ღონისძიება, პროპაგანდა, მიიტანონ საკუთარი იდეები ამომრჩევლებამდე. თუმცა ისინი ხაზს უსვამენ, რომ კარგი იქნებოდა, რომ არჩევნები არა 1 ოქტომბერს, არამედ 30-ში ან თუნდაც 15 ოქტომბერს ჩატარებულიყო. თუმცა ამის მიუხედავად პოლიტიკური
პარტიების დიდ ნაწილში ამბობენ, რომ ისინი მზად არიან არჩევნების დღისთვის, ისევე როგორც საარჩევნო პროცესის სრულად ჩატარებისთვის, ელექტორატთან კომუნიკაციის დასამყარებლად. ჩვენთან საუბარში კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა თინა ხიდაშვილმა განაცხადა, რომ პრეზიდენტმა სააკაშვილმა არჩევნების თარიღის 1 ოქტომბრით დანიშნვით დაარღვია პირობა იმასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლება არჩევნების თარიღს 9-ს გახდიდა დიდი ხნით ადრე, ვიდრე მას ოფიციალურად დაამტკიცებდა. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ რამდენიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლის კომენტარი. მთავარი კითხვა, რომელიც მე მაქვს ხელისუფლებასთან დღეს, ის არის სკოლას როდის იწყებენ? იმიტომ რომ აქ არ გასაღები პრობლემის. ჩვენ ერთხელ გვახსოვს 5 ოქტომბერს დანიშნული არჩევნები, როდესაც სკოლა ფაქტურად სექტემბრის ბოლოს დაიწყო. რითიც შეაჩერეს თბილისში დამსვენებლების ჩამოსვლა და ბრუნება და საკმაოდ სერიოზული პრობლემა იყო მაშინ საარჩევნო კამპანიის დედაქალაქში ჩატარება. მაგრამ ერთი პატარა სხვაობაა ყველა წინა არჩევნებს შორის, რომ ჩვენ ძალიან დიდი ხანია საარჩევნო კამპანია დაწყებული გვაქვს და მათ შორის დიდ ქალაქებშიც და პატარა ქალაქებშიც, სოფლებშიც და დაბებშიც. ჩვენთვის ახალი მემარჯვენეებისთვის მაინც ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ განსხვავებით ქართული ოცნებისგან, ნაციონალური მოძრაობისგან, ქრისტიან დემოკრატებისგან, ჩვენ ჯერ არ აღვაქვს ჩვენი საარჩევნო ნომერი მონიჭებული. მე ვფიქრობ, რომ სალაპარაკო არ დატოვა ამ თემით, იმიტომ რომ ხუთიანის ასოცირება უკვე ძალიან სერიოზულად არის მომხდარი ნაციონალურ მოძრაობასთან და დამატებითი ზომების მიღება არ ჩათვალა საჭიროდ. გარდა ამისა, ადვილი შესაძლებელია რომ ქართულ ოცნებას თქვათ მოეთხოვა შვიდი რიცხვი, ან ქონოდა იმედი იმისა, რომ შვიდ რიცხვში ჩატარდებოდა და მე ვფიქრობ, სალაპარაკო არ დაუტოვა არც შენი შვიდი და არც ჩემი ხუთი. მე ველოდი რომ ხუთი არ იქნებოდა, თუმცა არც იმას ველოდი რომ ეს იქნებოდა 7-10. მე ვიღეთ პირველი. რაც არის ეგ არის, არის 1 ოქტომბერი, ეს განსაკუთრებული პრობლემას ალბათ შექმნის თბილისში, რუსთავში, დიდ ქალაქებში, რომლის მოსახლეობის დიდი ნაწილი უბრალოდ, ასე ვთქვათ, არდადეგებს ბავშვებთან ერთად ქალაქგარეთ ატარებს, სიცხეს არის გარიდებული, რომ ძალიან რთული იქნება საარჩევნო კამპანიის წარმოება ამ თვალსაზრისით, ალბათ ხელისუფლება ამაზეც თვლის. მაგრამ ოპოზიციის ბოვალეობა არის არსებული რეალობა გამოიყენოს თავის ასარგებლოდ. როგორც ჩვენთვის ცნობილია, პრეზიდენტ სააკაშვილს საპარლამენტო არჩევნების დანიშვნის თარიღის დანიშვნასთან დაკავშირებით სპეციალური დოკუმენტისთვის ხელი ჯერ არ მოუწერია, თუმცა ცნობილი გახდა სამი საათის წინ, რომ 1 ოქტომბერს გაიმართება სწორედ საპარლამენტო არჩევნები. პარტიებს, რომლებიც აპირებენ ჩვენ ბოდის ვიხდით ტექნიკური ხარვეზისთვის, პირდაპირ ეთერში მალხაში კადოა საუბრობდა. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ ტელეკომპანია მეცხრე არხისთვის მიწოდებული საკაბელო ტრანზიტორების სია არაზუსტია. მეცხრე არხმა მარეგულირებელი კომისიის მიერ მიწოდებულ მისამართებზე დი-ეიჩ-ელის მეშვეობით საკაბელო ტრანზიტორებს წერილობითი მიმართვა გაუგზავნა, თუმცა რეგიონებში მითითებულ მისამართებზე საკაბელო კომპანიების ნაცვლად ზოგ შემთხვევაში საბავშვო ბაღის ზოგადი საცხოვრებელი სახლები აღმოჩნდა. მეცხრე არხის გენერალური დირექტორი რახა ბეთაური აცხადებს, რომ კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას დი-ეიჩ-ელისგან მიღებულ პასუხებს გადაუგზავნიან, სადაც ნათლად ჩანს, რომ მათ მიერ მიწოდებული საკაბელო კომპანიების მისამართების შეცდომითაა მითითებული. ბეთაური დასძენს, რომ არეგულირებლის მოთხოვნა იმის შესახებ, რომ მაუწყებლებმა საკაბელოებს წერილობითი თხოვნა გაუგზავნონ ბადეში ჩასმის თაობაზე, ხელოვნურად შექმნილი ბარიერია, რათა მასტერის ფარგლებში გამოყოფილი ორთვიანი ვადა კიდევ უფრო შეუმცირონ ტელეკომპანიებს. პარადოქსია, ხო, საქართველოში DHL-ი თუნდა დააგზავნო საკაბელო ოპერატორებთან წერილი. დააგზავნეთ ყველა საკაბელო ოპერატორთან, რეგიონალურთან, სხვათაშორის იმ სიის და იმ მისამართების მიხედვით, რაც მოგცა მარეგულირებელმა. და უკვე DHL-ისგან გვაქვს უკან დაბრუნებული 8 წერილი და DHL-ის, ასე ვთქვათ, განმარტებები ამ წერილებზე, რომ ზოგან ბაგაბაღი, საბავშვო ბაღია, ზოგან, რა ვიცი, ფერმა, ზოგან სხვა რაღაცა. ანუ არ იძებნებიან ამ მისამართებზე ეს საკაბელო ოპერატორები, რასიაც მოგცა ჩვენ მარეგულირებელმა. ანუ ეს არის ხელოვნური პრობლემები, რომელსაც ამ შემთხვევაში ხელისუფლება მარეგულირებლის სახით უქმნის მაუწყებლებს აი ამ მიღებული კანონის საფუძველზე. ახლოს 10 დღეში მედიის მიერ წინა საარჩევნო კამპანიის დაშუქების ზოგადი რეგულაციები ამოქმედდება. საარჩევნო კოდექსის მიხედვით ჭენჭისხამდე არაუგვიანეს 59 დღიდან ჭენჭისხის დღემდე სამაუწყებლო ლიცენზიის მფლობელები და საზოგადოებრივი მაუწყებელი ვალდებული არიან გარკვეული პირობები დაიცვან. კერძოდ, ისინი ვალდებულები არიან მაუწყებლების მიერ წინა საარჩევნო აგიტაციისა და პოლიტიკური რეკლამისთვის საეთერო დროის გამოყოფის შემთხვევაში საჯაროდ გამოაცხადონ და საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიას ყოველკვირეულად გადასცენ ინფორმაცია, რომელიც რიცხვიდან რომელიც
ჩათვამდე და რა პერიოდულობითაა გამოყოფილი საეთერო დრო? ერთი დღის განმავლობაში გამოყოფილი დროის ხანძლებობა და გრაფიკი, საეთერო დროის ტარიფი, დაწეული მომსახურება, ერთი დღის განმავლობაში გამოყოფილი ფასიანი დრო არ უნდა აღემატებოდეს მისი დღიური მაუწყებლობის საერთო მოცულობის 15%. არც ერთ საარჩევნო სუბიექტს არ უნდა დაეთმოს ამ დროის 1/3-ზე მეტი. ფასიანი დროის ტარიფი ყველა საარჩევნო სუბიექტისთვის ერთიანი უნდა იყოს. პოლიტიკური რეკლამის გამოქვეყნებისას ტადრის კუთხეში უნდა იყოს წარწერა ფასიანი პოლიტიკური რეკლამა ან უფასო პოლიტიკური რეკლამა. საჯარო პირების ნაწილს წინასაარჩევნო აგიტაციაში მონაწილეობა უკვე აერძალა კოდექსის მიხედვით წინასაარჩევნო აგიტაციის დაწევის და აგიტაციაში მონაწილეობის უფლება აქვს ნებისმიერ პირს, გარდა საარჩევნო კომისიის წევრისა, მოსამართლისა, საქართველოს შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროების, პროკურატურის, დაზვერვის სამსახურის და სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის საჯარო მოხელეებისა. გენერალური აუდიტორი, საქართველოს სახალხო დამცველის, უცხო ქვეყნის მოქალაქისა და ორგანიზაციის, საქველმოქმედო და რელიგიური ორგანიზაციების, სახელმწიფო და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების საჯარო მოხელეებისა, როდესაც ისინი უშუალო დასრულებენ სამსახურებრივ ფუნქციებს. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის და საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის წევრების. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ საკონსულო აღრიცხვაზე დაყენების პროცედურაში კორექტირება შეიტანა. საკითხი საზღვარგარეთ საცხოვრებელი ადრილიდან ცნობას ეხება, რომლის წარდგენის ვალდებულება სამინისტრომ გასულ თვეს შემოიღო. სამინისტრომ საჭირო დოკუმენტებს საცხოვრებელი ადრილიდან ცნობაც დაამატა. ასეთი ცნობის წარდგენის ვალდებულების დაწესებას არასამთავრობო სექტორის პროტესტი მოყვამათეს. დეტალი უცხოეთში მცხოვრები თანამემამულეების მიერ არჩევნებში მონაწილეობის მიღების გართულებათ მიიჩნიეს. არასამთავრობო სექტორის პროტესტის შემდეგ საგარეო საქმეთა სამინისტრომ დამატებითი ცვლილებები კიდევ განახორციელა და დაადგინა, რომ ადგილსამყოფელი ქვეყნის სპეციფიკიდან გამომდინარე ასეთი ცნობის არარსებობის შემთხვევაში შესაძლებელი იქნება პირმა წარადგინოს სხვა ოფიციალური დოკუმენტი, რომლითაც პირის საცხოვრებელი ადრილის შესახებ ინფორმაცია დასტურდება. ამორჩეველთა სიების დაზუსტების კომისიამ ამორჩეველთა ერთიანი სიის მონაცემები წარმოადგინა. კომისიის ხელმძღვანელის მამუკა კაციტაძის განცხადებით, ძირითად სიაში სულ 3,385,844 ადამიანია, ხოლო მისამართის გარეშე რეგისტრაციის მისამართიდან მოხსნილი და გაურკვეველი მისამართის მქონე მოქალაქეების საერთო რაოდენობა 294,036. არჩევნებში 1,292 პატიმარიც მიიღებს მონაწილეობას. სიის ელექტრონული ვერსია კვირის ბოლოს იქნება ხელმისაწვდომი. კაციტაძის თქმით, აღნიშნული მონაცემები არ არის და მოქალაქეების საშუალება ეცლებათ უზუსტობის აღმოჩენის შემთხვევაში სიების დაზუსტების კომისიას 1 სექტემბრამდე მიმართონ. ძირითადი სიის მონაცემებში არის 3,385,844 ამომრჩეველი. ამომრჩეველთა ერთიან სიაში ასევე მისი განუყოფელი ნაწილი მისამართის გარეშე ამომრჩეველი არის 52,648 ამომრჩეველი. ამომრჩეველთა ერთიან სიაში რეგისტრაციის მისამართიდან მოხსნილთა კატეგორია, რომლებიც ადრე ვერ იღებდნენ არჩევნებში მონაწილეობას და ეს უფლება მათ ჰქონდათ წართმეული, საერთო რაოდენობა ამ კატეგორიისა არის 188,995 ამომრჩეველი. და კითხვის ნიშნის ქვეშ ამომრჩეველთა ერთიან სიაში ალბათ ვერ მოხვდება ამომრჩეველი, რომელიც არის გაურკვეველი მისამართებით და რომელთა საერთო რაოდენობა არის 22,390 ამომრჩეველი. ამორჩეველთა ლიდამ თბილისსა და ზურდიჩის სიების დაზუსტების ალტერნატიული კამპანია დაასრულა და შეჯამებული შედეგები გამოაქვეყნა. ტუკა გუნცაძის განცხადებით შესრულებულია სამუშაოების 98%. ორშაბათს საბოლოო მონაცემებიც დაემატება და ამორჩეველთა ლიდის ვებგვერდზე განთავსდება. მოცემული შედეგებიდან გამომდინარე, ამორჩეველთა ლიდა მოითხოვს სიების დაზუსტების ეროვნულმა კომისიამ გამოაქვეყნოს იმ გეოგრაფიული არეალის სია, სადაც ამორჩეველთა ლიდამ განახორციელა ალტერნატიული კარდაკარი. თუ ჩვენი სამართლიანი და საფუძვლიანი მოთხოვნები არ იქნება დათვალისწინებული, ამორჩეველთა ლიდა დაიწყებს ფართომასშტაბიან კამპანიას ფალსიფიკაციის წინააღმდეგ, განაცხადა გუნცაძე. თბილისი სულ გავლილია 903,171 ამორჩეველი, აღრიცხულია 36,520, აქედან გარდაცვლილია 5,048, სიაში არ არის 916 ამორჩეველი. სულ ეს უზუსტობა, რომელიც შეიძლება გამოყენებული იყოს
ფალსიფიკაციისთვის თბილისში შეადგენს დაახლოებით 21%. ზუგდიდი გავლილია 106,124 ამომრჩეველი, აღრიცხულია აქედან 97,563. სულ ეს უზუსტობა, რომელიც შეიძლება, როგორც აღნიშნე, გამოყენებული იქნას ფალსიფიკაციისთვის, შეადგენს ზუგდიდში 17%. ქართლის ჯგუფის პრეზიდენტი ნოდარ ჯავახიშვილი კომპანია კავერნიტესის დამფუძნებლის მალხაზ ბირცხულავას ბრალდებას პასუხობს. ბიზნესმენის განმარტებით მის კომპანიას 10 მილიონიანი სესხის მიღების გარანტიას ქართულ ბანკთან დადებული გენერალური ხელშეკრულება აძლევდა, რაც ოფიციალურად ბანკში საახსრულებლო ჯგუფის მართველობის დროს გაფორმდა. ნოდარ ჯავახიშვილი კი აცხადებს, რომ გენერალური ხელშეკრულება მის ბანკს საკრედიტო მომსახურების ვალდებულებას არ აკისრებდა. 10 მილიონი ლარის მისაღებად კი ბირცხულავას ფირმას დამატებითი დოკუმენტაცია უნდა წარმოედგინა. ქართულ ამჟამინდელი მართველი ამტკიცებს, რომ დანარჩენ სამ კომპანიასთან ერთად კავერნიტეს კახაუგულავამ 50 მილიონიანი სასესხო ხელშეკრულება დანაშაულებრივი გზით გაუფორმა, რაც ქართულ ბანკის მიზანმიმართულ გაკოტრებას ითვალისწინებდა. კომპანია ბეტა მაქსმა გააფორმა გენერალური ხელშეკრულება ქართულ ბანკთან მისი გენერალური დირექტორის ნოდარ ჯავახიშვილის სახით. შესაბამისად შეთანხმება შედგა. გენერალური ხელშეკრულების ლიმიტი არის 10 მილიონი აშშ დოლარი, ასე შეგვიძლია ხოლმე. გენერალური ხელშეკრულების ფარგლებში კლიენტის წერილობითი განაცხადის საფუძველზე ბანკი უფლებამოსილია ცალკე გაფორმებული ხელშეკრულებით გასცეს კრედიტი. გენერალური ხელშეკრულება არ არის ვალდებულება. და გენერალურ ხელშეკრულებას მოყვა საკრედიტო კომიტეტის დასკვნა, სადაც ოფიციალურად ჩამოწერილია ყველა ის ღონისძიება, რომელიც უნდა გაეტარებინა სესხებელს და მხოლოდ ამის შემდგომ მოეწერებოდა ხელი კონკრეტულ ხელშეკრულებას, ანუ ვალდებულება მხოლოდ მაშინ გახდებოდა. ძალიან ბევრი ვალდებულება და ეს დაფიქსირებულია და მე შემიძლია გადმოგცეთ და შეგიძლიათ აჩვენოთ კიდე საზოგადოება და წაიკითხოთ კიდე და წაუკითხოთ, დღესაც შეუსრულებელია. ეთერში ახალი არხს ცნობილის რეგიონის მიმდებარე დორის რაიონის სოფლებში სიმშვიდეა. მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი ადმინისტრაციულ საზღვართან მდებარე სოფელ ახალუბანში იმყოფებოდა, საიდანაც რამდენიმე ასეულ მეტრში რუსი სამხედროების საგუშაგოა. სოფელში სიმშვიდეა და როგორც ადგილობრივები აცხადებენ, მათ შესაძლო დაძაბულობის შესახებ არც გაფრთხილება მიუღიათ. სოფლის მოსახლეობას ასევე არ შეუნიშნავს ადმინისტრაციულ საზღვართან რუსული ტექნიკის გადაადგილების გააქტიურება და მათი თქმით ამ ტერიტორიაზე მხოლოდ რძის მშენებლობა გრძელდება. ინფორმაცია ცნობილის რეგიონის ადმინისტრაციულ საზღვართან რუსული სამხედრო ტექნიკის ჩაყენებისა და ქართულ სოფლებისთვის გაფრთხილების მიცემის შესახებ გუშინ გავრცელდა. ასევე ვრცელდებოდა ინფორმაცია ცხინვალიდან ქალებისა და ბავშვების ევაკუაციის შესახებ. ჩვენ ამ ყოველ შემთხვევაში ინფორმაცია რა ყოფილა? არც გაფრთხილება არ ყოფილა რა? არაფერი არ არ სიტუაცია დაიძაბა. ტექნიკა არა ჩა, აი მანდ აი აქედან დადექი და სამუშაოები ჩასაცა იქნებოდით, იქიდან გამოჩდებოდა რომ რა ტექნიკა რომ უშოზე სვაის მიერა გასაკეთებენ. გასაკეთებენ. გზასაო რა, სხვა რა, აქედან ხო ჩანს ეგ. ქსარო გადაყავთ. ეს რაიონი სოფელ იფარში, სადაც წუხოლ გვიანღამით სპეცრაზმი შევიდა ამ დროისთვის სიმშვიდეა. სპეცრაზმის წევრებმა სოფელი უკვე დატოვეს. წუხოლ სოფელ იფარში ადგილობრივებსა და იფარის რწმუნებულ თამაზრულ ბანშორის მომხდარი ინციდენტის შემდეგ გამგებელმა პოლიცია გამოიძახა. პოლიციის ხუთი პიკაპი გამგებლის სახლთან მთელი ღამის განმავლობაში პატრულირებდა. მოსახლეობა დაშინების ფაქტებზე საუბრობს. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატის ვირტორ ჯაფარიძის ინფორმაციით, გუშინ ვითარების დაძაბვა ერთი კვირის წინ მომხდარი ინციდენტის გარძალებაა, როცა ერთმანეთს რამდენიმე პოლიციელი და ადგილობრივი დაუპირისპირდა. იგი არ გამორიცხავს, რომ იფარში მიმდინარე მოვლენები რამდენიმე დღის წინ ამ სოფელში ბიძინა ივანიშვილის სტუმრობას მოხვა. მისივე თქმით, იფარში მკვეთრად ოპოზიციური განწყობაა. ერთ-ერთი პოლიციელი და იფარის მაცხოვრებელი შეხვდნენ ერთმანეთს, რაღაც შელაპარაკება მოხდა, მე იმან გადარეკა სოფელში, იმის მშობლები დახვდნენ და მოხდა ისევ ინციდენტი. მე როგორც ვიცი, 5-6 პიკაპი იყო ასული, ნუ პოლიციელებით. ეხლა მე ვერ ვიტყვი, რომ იქ რაიმე პოლიციელებმა ვინმე შეურაცხყოფა მიაღეს, ნამდვილად ვერ ვიტყვი გუშინდელ დღეზე. მაგრამ ნუ ეხლა პოლიციელები შეწუხებული არის უკვე მოსახლეობა. შეშინებული, შეწუხებული არის მოსახლეობა. დაჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ მესტიას, რა ვითარებაა რეგიონში, ამას პაატა ლაგულავას რა შევიტყოთ პაატა საღაო მშვიდობის დისმენტ.
სოფო მესტის მუნიციპალიტეტის სოფელი ფარში ახლა სიმშვიდეა, რასაც წუხანდელ ღამეზე ვერ ვიტყვით. წუხელ მესტის მუნიციპალიტეტის სოფელი ფარში 4 პიკაპის მარკის ავტომობილი ავიდა. ადგილობრივების ცნობით ავტომობილები სპეცდანიშნულების რასს ეკუთვნოდა. ამ დაპირის ადგილობრივებთან ასულას პიკაპებით ასულას წინ უძღოდა დაპირისპირება პოლიციელებსა და ადგილობრივებს შორის. კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის ვიზიტის მეორე დღეს ცემეს ადგილობრივი, ეს არის ირაკლი პირველი, რომელიც მხარდამჭერია ქართული ოცნების, ის იმყოფებოდა ივანიშვილთან შეხვედრაზე. მეორე დღეს უკვე ეს ადამიანი ცემეს სოფელი გამოვიდა პროტესტით და გააპროტესტა პოლიციელების ეს ქმედება. ისინი ითხოვდნენ პოლიციელების გათავისუფლებას და იფარის პოლიციის სამმართველოდან მათ გაშვებას. ამის შემდეგ უკვე გუშინ წუხელ ირაკლი პირველის მშობლები შეხვდნენ პოლიციელ დავით ხორგუანის ოჯახის წევრებს. დავით ხორგუანიც მონაწილეობდა ამ ინციდენტში, ის პოლიციელია. სწორედ აქ მოხდა წუხელ შელაპარაკება, რის შემდეგაც უკვე პოლიციელის ოჯახმა გამოიძახა სპეცდანიშნულების რაზმი და დამატებითი ძალა. ჩვენ შეგვიძლია ახლა ეს სინქრონები ნახოთ, თუმცა მანამდე შეგახსენებთ, რომ ბიძინა ივანიშვილის მესტიაში ვიზიტის დროს ყველაზე დიდი შეხვედრა სწორედ იფარში ჩატარდა. იფარის შეხვედრის დროს ივანიშვილთან გამოვიდა სოფლის მოსახლეობის უმეტესობა, მხოლოდ ორი ოჯახი დარჩა შიგნით და ესენი იყვნენ იფარის გამგებელი და პოლიციის თანამშრომლები. ახლა შეგვიძლია ადგილობრივების კომენტარები მოვისმინოთ, რომლებიც დღეს ჩავწერეთ. პოლიცია კი 1-3 კურბი დაარტყა, ქნერე ჩაიდიო, ამოიძიოდა რა, ეს გულგე პოლიციას. გამოსულ ანგარეთ, მაგრამ თვითონ შეშინებული ვართ უკვე და. და ისე ამბობენ, რომ პოლიცია ძალად. ო, რა ხან პომპოზია ეს სოფელი, არ მოტონთ ეს სოფელი. რატო და ოპოზიცია როა ეს სოფელი არ მოტონთ ეს ხალხი ეს სოფელი. რაშვებიან და ყველნაირად გოჭვებიან. პოლიციაზე რა, პოლიცია არის, კალონიარი ყაჩარები არიან და რაც უნდა თმოსაკით. პოლიცია გამოიძახა, მე დამემუქრა თავისი დედა იმ დავით ხორგვანის დედა, რომ ახლა ჩავატო და გიჩიულებთო. როცა თვითონ დაგხვდნენ, დანა გაგვიშალეს, ხელით შემეხო, შენ მეუღლეს წიხლი ამოკრეს. ხოდა მე თვითონ დამემუქრა, რომ ჩავალახლავო და გიჩიულებთო. ჩავიდა, ალბათ თვითონ მიჩივლა, რა ვიცი რა მიჩივლა, მე თვითონ არ ვიცი. ამოვიდნენ პოლიციელები, ისე მიჰყავთ მანქანები, რომ აი ხო გითხა ის წეღანაც, თითქმის ფეხებს ამტრევენ, ისე ძირში მიჰყავთ მანქანები. ჩვენ დღეს ასევე ვიმყოფებოდით სოფელი ფარში. ჩვენ შევხვდით პოლიცია დავით ხორგუანის დედას, ასევე ჩვენ შევხვდით ადგილობრივ პოლიციის თანამშრომლებს. ეს ადამიანები ამბობენ, რომ მსგავსი შემთხვევა იფარში არ ყოფილა და ეს უბრალოდ ადგილობრივების მონაგონია. ჩვენ ახლა შეგვიძლია ეს კომენტარებიც ნახოთ ეთერში. პოლიციის დამატების ძალები მე არ გამომიძახებია, ეს იმიტომ ფიქრობს მაგას, რომ რო ჯდებოდა მანქანას, ნახე თუ არ გიჩივლო და მე გავიცინე შენ კი არა, მე გიჩივლებთო და ზუსტადაც იმას დაემთხვა. თქვენი შვილი რა კავშირს? თქვენი შვილი რა კავშირს? არაფერ კავშირში არ არის. ცრუ ინფორმაციებს იძლევიან და იმ კავშირში. პიკაპი მოგოსო. 4 პიკაპი, 4. არა. არა, აკადემიას კითხეთ რა. არ მიგვიღე არაფერი. განწყობაა ამ სოფელში. ადგილობრივები ითხოვენ, პოლიციამ შეწყვიტოს ზეწოლა და მათ მისცენ ჩვეულებრივი ცხოვრების საშუალება. იფარელებმა სწორედ ეს მოთხოვნები დააფიქსირეს დღეს ჩვენი კამერის წინ. ჩვენ ამზადებთ ცელ მასალას იფარის წუხანდა მოვლენებთან დაკავშირებით, რომელსაც 9 საათზე შემოგთავაზებთ. სოფო, დიდი მადლობა. მე სტიდან პირდაპირ ეთერში პატა ლარგველავა საუბრობდა. გორში ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ფთამტარალეთის და მერეთის ინციდენტებში მონაწილეობა წოდებული ზონდერების სურათები გაავრცელა. ქართული ოცნების წევრის განცხადებით მოსახლეობა ინფორმირებული უნდა იყოს წოდებულ ზონდერ ჯგუფის შესახებ, რომლის შემადგენლობაში მმართველი გუნდის წევრები და სხვადასხვა ძალოვან სტრუქტურებში მომუშავე პირები არიან. ქართული ოცნება მსგავსი ტიპის არციის ჩატარებას უახლოეს მომავალში იმ სტრუქტურების წინ გერმავს, სადაც წოდებული ზონდერები მუშაობენ.
ეს არის იმ ზონდერ ჯგუფების წარმომადგენლების სურათები, ვინც უშუალოდ არბევენ ადამიანებს. ეს არის შუაში მოქცეული ბატონი ბადრი ბასიშვილი, რომლის გარშემო შემოკრებილი ადამიანებიც პირდაპირ ახორციელებენ ადამიანებზე დევნას, ზეწოლას, ფიზიკურ ანგარიშწორებას და ასე შემდეგ. ჩვენ ამ აქციით კიდევ ერთხელ ვცდილობთ, რომ გორისა და გორის რაიონის მოსახლეობას ვაჩვენოთ, თუ ვისთან გვაქვს საქმე და იმ 5-10 ადამიანის სახელი და გვარი და სახე დავანახოთ, თუ ვინ არიან ისინი, ვინ არიან ის პიროვნებები, ვინც ადამიანებს ცემენ, იჭერენ, ძალადობრივად ექცევიან და ასე შემდეგ. ქართული ოცნების ლურჯიანის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი მანანა ბერიტაშვილი და კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი თინა ხიდაშელი სოფელ ველისციხეში მოსახლეობას შეხვდნენ. მათ ველისციხის მოსახლეობას ბიძინა ივანიშვილის მიერ სტიფისგან დაზარალებულთათვის ბიუჯეტში 80 მილიონი ლარის გადარიცხვის შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. ადგილობრივებმა სტიფით მიყენებული ზარალის შესახებ სპეციალური კითხვარი შეავსეს. ეს 80 მილიონი არ არის. მოვედით რომ რაღაცნაირად თქვენთან ერთად ვაიძულოთ ეს ხელისუფლება, რომ ის ფული რაც თქვენ კანონიერად გეკუთვნით და თქვენს გამო ბიძინა ივანიშვილმა გადაურიცხა სახელმწიფოს, მოვიდეს თქვენა. ეს ფული საკმარისია იმისთვის, რომ ნორმალურად შეკეთდეს სახლები იმისათვის, რომ ადამიანმა იცხოვროს იმ სახლში და არა უბრალოდ წვიმა არ ჩამოსდიოდეს. რაღაც ნაწილმა მოსახლეობის ჯანმრთელობის ზიანიც მიიღო, იმიტომ რომ სახლი რო ჩამოენგრა ან ხე ჩამოვარდა, თვითონაც დაზიანდა. ქართული ოცნების მონიტორინგის ჯგუფი კახეთში სტიფისგან მიყენებული ზარალის დათვლას განარძობს. ჯგუფი ამჯერად თელავში სოფელ ბუშეთსა და აკურაში ჩავიდა. კოალიციის ლიდერები მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებთან ერთად ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდნენ და მათი პრობლემებით დაინტერესდნენ. მოსახლეობამ თავისუფლ კოალიციის წევრებს სტიფისგან მიყენებული ზიანის შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. ადგილობრივების თქმით, სტიფიამ დაუსაქმებელი და სოციალურად დაუცველი ოჯახების მდგომარეობა სარწმუნებლად დაამძიმა. ეს 80 მილიონი საკმარისია იმისთვის, რომ მთლიანად ანაზღაურდეს ზარალი, რაც მოსავლის ზარალს გულისხმობ, რაც მოგადგათ. აქ ლაპარაკი არ არის რაღაც სიმბოლურ კომპენსაციაზე 1500 ლარი ან 1200 ლარზე. საუბარია ზარალის მთლიანად ანაზღაურებაზე. იმიტომ სწორედაც, არა მხოლოდ იმიტომ, რომ წელს ამ ხელა ზარალი გაქვთ, იმიტომაც, რომ მომავალ წელსაც არ ელოდებით მოსავალს. რეალურად ვინ როგორ დაზარალდით და დაზიანდით, თქვენზე უკეთესად არავინ არ იცის. ჩვენ შეგვეძლო, რომ სხვა სპეციალისტებთანაც ერთად გვევლო და უშათ ეკონომისტები ან სოფლის მეურნეობის სპეციალისტები ან მშენებლები წამოგვეყვანა, მაგრამ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ყველაზე უკეთესად თქვენ იცით თქვენი ზარალი და ის შემოსავლები, რასაც ელოდებოდით შემდგომი პერიოდის მანძილზე. ხულოში თბილისიდან სამუშაო ვიზიტით ჩასული კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლები წინასწარ დაჯავშნილ სასტუმროებში არ შეუშვეს. პარტიის წევრების განცხადებით, სასტუმროებზე ზეწოლა ხელისუფლებამ განახორციელა. ხულოს ცენტრში მდებარე სასტუმროს ადმინისტრატორი ცეური ბოლქვაძე კი აცხადებს, რომ ქართული ოცნების წევრების დაბინავებაზე უარის თქმა გაუგებრობის გამო მოხდა. მეორე სასტუმროს მეპატრონე თალიკო შანტაძემ კი კომენტარისგან თავი შეიკავა. ყველანაირად მოხდა შეთანხმება და ჩვენ დამშვიდებული გადაწყვეტილი ვქონდა, რომ ამ სტუმროს დავაბინავებდით მაგ და მოხდა. შემდგომ მეორე დღეს, როცა დაგვებინავებია, იმ საღამოს დაგვირეკეს, რომ ვერ მივიღებთ სტუმრებს. თბილისიდან ჩამომბრძანებულ სტუმრებს დაუბლოკეს ყველა სასტუმრო, რის გამოც მოგვიწია ღამის 3:00-ზე ჩამოსვლა და ღმერთს მადლობა ხულოში სტუმართმაც პრინზლობის ადასესი არ მოშლილა. ხულოელმა მოსახლეობამ თავიანთ ბინებში მიუჩინეს ბინა მობზანებულ სტუმრებს. ხელშეკრულება იყო გაფორმებული და ეს მე არ ვიცი. ოდესაც უფროსმა მე მითხრა, რომ ხელშეკრულება არ გაფორმებული და ორიგეთ და უთხარით, რომ ხელშეკრულება ყოფილა გაფორმებული და მოეწონ შავშან. თავრობის წევრები მომდენო ერთი კვირის განმავლობაში იმერეთის რეგიონში იმუშავებენ. ამის შესახებ დღეს ქუთაისში გამართულ თავრობის ხდომაზე პრემიერმა ვანო მერაბიშვილმა განაცხადა. მისი თქმით, უკვე დაწერილია გერმა, რომელი მინისტრი რომელ რაიონში ჩავა. მერაბიშვილის განცხადებით, თავრობის წევრები იმერეთის მოსახლეობა სამუშაო გერმას დააცნობენ და მათ პრობლემებს მოისმენენ. პრემიერმა ასევე აღნიშნა, რომ იმერეთის ყველა რაიონში აშენდება საავადმყოფო, მოხდება უმუშევართა აღრიცხვა ქუთაისში. ასევე შეისწავლიან სკოლების მდგომარეობას მათი შემდგომი რეაბილიტაციის მიზნით. პრემიერის განცხადებით, ერთკვირიანი მუშაობის შედეგების მიხედვით მომავალი წლის ბიუჯეტში კორექტივები ჩევა. ხარა გაუჩნდა ვანში, ჩვენ ვიწყებთ ახალი სავანტყოფო მშენებლობას და ამით პრაქტიკულად იმერეთში ჩვენ დავასრულებთ, ყველა რაიონში იქნება სავანტყოფო. ასევე ჩვენ ვიწყებთ ძალიან ბევრი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების საწარმოს მონახულებას, ჩვენ ვაპირებთ რამოდენიმეს
ირიგაციის არხის გახსნას, ჩვენ აპირებთ შეხვდეთ ჩვენ გლეხებს და მოუყვეთ მათ რა გეგმები გვაქვს ჩვენ სასოფლო სამეურნეო პროდუქციის ექსპორტთან დაკავშირებით. ჩვენ მოვულით აბსოლუტურად იმერეთის ყველა რაიონს, მაგრამ ბუნებრივი ამას გავაგრძელებთ და საქართველოს ყველა რეგიონში ჩავალთ, ისედაც ჩავდივართ რეგულარულად და დავილაპარაკებით ხალხს, რათა გავიგოთ მათი პრობლემა და მეორეს რო გავაცნოთ. ფოთაიშ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ კულტურის მინისტრმა ნიკოლოზ რურუამ ბარდატის ტაძარზე მიმდინარე სამშენებლო სამუშაოები დაათვალიერინა. ბარდატის ტაძართან კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალურ დირექტორ ნინა ვაჩეიშვილთან ერთად იმყოფებოდა. ამ დროისთვის ტაძარზე სამუშაოების ბოლო ეტაპი მიმდინარეობს და სექტემბრისთვის დასრულდება. რურუამ ის ბრინჯაოს ჯვარიც ნახა, რომელიც ტაძრის გუმბათზე განთავსდება და ქუთაისის ნებისმიერი ადგილიდან გამოჩნდება. თუ რამდენიმე კვირაში ეს ყველაფერი იქნება დასრულებული და ბაგრატი თავისი პირველ კნილი ჩვენერებით დადგება ჩვენ წინაშე. ამ წუთას დგინდება ბოლტეს ყველეთი ესეთ ჩვენი გეგმითი დათვალიერება, დგინდება გადახურვის დეტალები და ვადები და სწორედ ამიტომ ვარ ახლა აქ. ფაქტობრივად ნულოვანი სეისმური მდგომარეობიდან ტაძარი მისულია 8 ბალიან სისტემის გაძლების კონდიციამდე. ეს არის ძალიან მტკიცე შეხეული და ეხლა მიმდინარეობს უკვე გადახურების მონტაჟი, ძალიან ძვირფასი და კეთილშობილი სპილენძის მასალა. დღესვე ნომერაბიშულმა ხონში რამდენიმე ობიექტი მოინახულა, მათ შორის სოფელ ივან დიდი შემოსასვლელში სარწყავი არხი, რომელსაც ამჟამად სარეაბილიტაციო სამუშაოები ეტარდება. ადგილობრივი მოსახლეობა რამდენიმე ათეული წელია სარწყავ წყალს ვერ იღებს. არხის მოწესრიგება ივან დიდელებს საბოლოო ჯამში ბევრ სასიცოცხლო პრობლემას მოუხსნის. სამუშაოების მიმდინარეობასთან დაკავშირებით პრემიერმა კომენტარის დაკეთება არისურვა. ხალხი უნდა მიიღო და მოსახლეობას უნდა მოხმარდეს და ესა ამედი რა ხალხი გამოსული და გახარებულია ყველა. და უხარი ეს უკეთება, ახლა საქმე კეთება. 30 წელიწადია არ გაწმენდილი არცეთი ეგენ. ხალხი მოდიოდა, მარობდა სოფელიც და საკუმლებსაც სვამდნენ წყალს. ბავშვებს ბანაობდნენ, სუფთა იყო. ახლა შეიკეტა და არაფერია. არ ვიცი ეს რა მომიწვია არხების შეეკეტვა, არ ვიცი. ეხლა ამბობ ბედინა ივანიშვილი საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ დავას იწყებს. ქართულოსნებაში განმარტავენ, რომ ივანიშვილის დაცვა საერთაშორისო იურიდიულმა კომპანიას ტადენმა ითავა, რომლის ვაშინგტონისა და ლონდონის ოფისების წარმომადგენლები საქართველოში რამდენიმე დღის წინ იმყოფებოდნენ. მაია ფანჯიტიძის განცხადებით, ივანიშვილის უფლებების დასაცავად შეირჩა საერთაშორისო სასამართლო ინსტიტუტი, მსოფლიო ბანკთან არსებული საინვესტიციო დავების განხილვის საერთაშორისო ცენტრი. სასამართლოს დებულების შესაბამისად ტადენმა ივანიშვილის სახელით მოამზადა იურიდიული დოკუმენტი უკანასკნელი შეტყობინება დავის შესახებ. დავის დაწყებაზე შეტყობინება საქართველოს პრეზიდენტმა და იუსტიციის სამინისტრომ გუშინ მიიღეს. პროცედურის თანახმად საქართველოს მთავრობას მეცა 14 დღე, რათა მან აღიაროს ჩადენილი უკანონობა და მშვიდობიანი მოლაპარაკებების გზით შეთანხმებას მიაღწიოს ბიძინა ივანიშვილის სამართლებრივ მრჩევლებთან. ამ ვადის უშედეგოდ ამოწურვის შემთხვევაში საინვესტიციო დავათა განხილვის ცენტრს დაუყოვნებლივ წარადგინება საჩივარი მოთხოვნა არბიტრაჟის დაწყების შესახებ, რის შემდეგაც დავა საერთაშორისო დონის სამართალმცოდნეები განიხილავენ. ასევე ამ სტრუქტურების ხებათ გარკვეული პროცენტები და დავა როდესაც დასრულდება. სასამართლოს დებულების შესაბამისად ფირმა სკადენმა ბიძინა ივანიშვილის სახელით მოამზადა იურიდიული დოკუმენტი უკანასკნელი შეტყობინება დავის შესახებ. მე შეგახსენებთ მოკლე ჩამონათვალს აი იმ დარღვეული უფლებებისა, რომელიც საინვესტიციო ასპექტში დაფიქსირდა. ეს იყო შეგახსენებთ კანონის შეცვლა, რომლის საფუძველზეც ბანკმა ქართულ 119 მილიონი ლარის ზარალი ნახა. ეს კანონის შეცვლა შეეხებოდა იპოთეკით და გირავნობით უზრუნველყოფილი ქონებების გაუფასურებას. ეს შეეხებოდა ბანკის უკანონო დაჯარიმებას თითქოს და იმ ბონუსების, რომელიც მან თანამშრომლებზე გასცა პოლიტიკური მოტივაციის გამო. ბოლნიში აჭარიდან ჩასახლებული ეკომიგრანტები დაუსაძლეს საყოფაცხოვრებო პირობებს. უჩივიან ირემაძეების ოჯახი, რომელსაც მეცხრე არხი სტუმრობდა, წლებია საცხოვრებელი ფართის დაკატონებას ცდილობს. ადგილობრივი ხელისუფლება მათ დახმარებას პირდება, თუმცა დღემდე უშედეგოდ. ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოფელ ხატისკაცი ეკომიგრანტები გაუსაძლეს პირობებში იმყოფებიან. აჭარიდან ჩასახლებული ფატი ირემაძე ოჯახთან ერთად წლებია საცხოვრებლად გამოუსადეგარ შენობაში ცხოვრობს, თუმცა ირემაძეებს ეს ფართიც არ აქვს დაკანონებული.
ხუთი წელია რაც აქ ცხოვრ, მე ხუთი წელია უკვე. სამი წელია მიუმართე გამგეობას, ცოტა დახმარება რა, მაინც ერთი ოთახი ბავშვებს გაუკეთო მეთქი, მაგრამ ბიუჯეტში თანხა არ არისო ჩვენო, ვერ დაგეხმარებით ჯერჯერობითო და როდის იქნება, არ ვიცი, ბიუჯეტში თანხა. საცხოვრებელი ფართის პრობლემის მოსაგვარებლად ეკომიგრანტებმა ბოლნისის ადგილობრივ გამგეობას არაერთხელ მიმართეს, თუმცა როგორც თავად ამბობენ, უშედეგოდ. ხულოს რაიონშიც მიმართეთ, ბაშალომიძესაც მიმართეთ, ჩასახლება განსახლების მიურსაც მიმართეთ, სააკაშვილისაც, ბოლნისის მუნიციპალიტეტსაც თითქმის ყოველ თვეში, მაგრამ უკვე შეგვისწავლეს და ეჭი რომ დინდა ეგ დაინახვენ, იმალვიან. მეცხრე არხმა კომენტარისთვის ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოციალური დახმარებისა და მიგრაციის სამსახურის ხელმძღვანელს მიმართა, თუმცა ადგილობრივ გამგეობაში მიმდინარე საკადრო ცვლილებების გამო გოჩა თაგვაძემ საუბარი არის ურვა. მუნიციპალიტეტის გამგებელი გიორგი დაოშვილი კი პრობლემის გაცნობასა და მოგვარებას დაგვპირდა. ამ დღეებში თქვენთან ერთად შევხვდით სოფელში და ადგილზევე მიიღეთ იმ გადაწყვეტილებას, რა გადაწყვეტილებებს არის საჭირო მიიღოთ. საბოლოოდ როდის მოხდება ეკომიგრანტების საცხოვრებელი ფართის პრობლემის მოგვარება, ჯერჯერობით უცნობია. ბათუმში მალე ორი ახალი თანდაჭება შეემატება საჭირო თანხა საკრებულო მოკვლ გამოყო ოპოზიცია სახსრების არათანმიმდევრულ ხარჯვაზე საუბრობს და გადაწყვეტილებების მიღების პროცესში ბათუმელების მეტ ჩართულობას მოითხოვს. ქალისა და ვაჟის ქანდაკების მაკეტი ბათუმის მთავარმა არქიტექტორმა ირაკლი სურმანიძემ გვაჩვენა. ქანდაკების სიმაღლე 4 მეტრია, სიგანე კი თითქმის 5 მეტრი. მეორე ქანდაკების სიმაღლე 80 სანტიმეტრია. კომპოზიციის არსი არის ალეგორიული, ის გამოხატავს შეყვარებული ახალგაზრდა ბიჭისა და გოგოს სიყვარულს. ქანდაკება იქნება კონტაქტური, ანუ ჩამოსულ ტურისტებს შეყვარებულ წყვილებს შეეძლებათ მივიდნენ და ქანდაკებასთან გადაიღონ სურათები. პირველი სიყვარულის ქანდაკებისთვის ბიუჯეტიდან 188000 ლარი დაიხარჯება, მეორე მონუმენტისთვის, რომელსაც ჯერ სახელი არ აქვს, 55000 ლარი. ალის და ნინოს შემდეგ ბათუმში კიდევ ორი ახალი მონუმენტი იდგმება. პირველი სიყვარული. ასე ქვია ქანდაკებას, რომელიც ზღვის სანაპიროზე უნდა დაიდგას. რაც შეეხება მეორე ქანდაკებას, ჯერჯერობით მას სახელი არ აქვს. მერიის საფინანსო სამსახურის უფროსი არჩევ ვანაძე, ადამიანი, რომელმაც ბიუჯეტიდან თანხის გამოყოფა მოითხოვა, არ ფლობდა ინფორმაციას იმის შესახებ, რა ქანდაკებები იდგმებოდა და სად. სად დაიდგმება ეს ქანდაკება? ტექნიკური საკითხების თაობაზე უკეთეს იქნება შესაბამის სამსახურს მიმართოთ რა. ბიუჯეტის თანხით ქანდაკებების ყიდვის წინააღმდეგი იყო ოპოზიცია. კითხვაზე რატომ არ დაუჭირა მხარი მონუმენტების ყიდვას ოპოზიციამ, რესპუბლიკური პარტიის წევრი ირაკლი ჩავლეიშვილის არგუმენტი ასეთია. პასუხი ვერ მივიღე, სად იდგება, რა შინაარსის იქნება, არავინ არ იცის, კენს უყრიან, ხარს უჭერენ. და ჩვენ ასეთი მონუმენტი შარშან ავაშენეთ, 430000 ლარი დაჯდა, ეს როტაცია მოგეხსენება, რომელიც დღესაც არ მუშაობს. ორივე მონუმენტის ავტორი მოქანდაკე ირაკლი წულაძეა. თავარი არქიტექტორის ინფორმაციით, ორივე ახალი მონუმენტი ზღვის სანაპიროზე დაიგმება, მაგრამ ზუსტად სად ჯერჯერობით გაურკვეველია. გორისაანის სოფელ მეჯვრისხევის მოსახლეობა თემის რწმუნებულ სოფლისთვის გამოყოფილი თანხების დახარჯვაში ადანაშაულებს. ადგილობრივების თქმით, სოფელში წყლის მიმწოდებელი სისტემა მწყობრიდანაა გამოსული და გამგებელი პრობლემის მოსაგვარებლად შესაბამის ზომებს არიღებს. მოსახლეობის თქმით, სასმელი წყლის მომარაგება დღეში რამდენჯერმე მეზობელი სოფლიდან უწევთ. ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული სამუშაო საათებში გამგეობის შენობაში არ იმყოფებოდა მისმა წარმომადგენელმა კი, რომელიც მეჯვრისხევში წყლის გადასახად საგროვებს სოფელში სასმელი წყლის პრობლემის არსებობა უარყო. აი მე თუ მე სიმალი არ არის და პრობლემა არ გარო 45 გრადუსში რომ მე ხარს ერთი ჩაშკა არ მაქვს სახში დავლე, პრობლემა არ არის ეგა. აბა რა არის? შევედე ახლა 60 წლის ავხდები ახლა ეგედან იქვია რომ მეორე სოფელს სანგვეუბნებიან, არ გააღოთ არავის დავები. გამგებელ თუ ხარი ქართულად რუსული არის. თქვენ მე ვიცი რუსული. რა თქნათ, ჩემოშურო გამოიტანეო ხუთლიზიანი თავ და გაიტანე და გეყოფაო. აი ამ სიტყვებით სათა გინდა იქ ხაზის წინაშე გავუძგები. ძალიან კარგად არის წყალი. წყალი ამ წუთში არ მოდის, გაფუჭებულია ისა. ნაწილი გააკეთებინ და ჩაიზრდება წყალი. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა პედაგოგების პოლიტიკური ნიშნით გაათავისუფლების ფართ საპროტესტებს თამას ბაკურაძის განცხადებით ქობულეთში 19 ივნის პროფესიული კოლეჯის დირექტორმა დავით მჭედრიშვილმა უკანონოდ სამსახურიდან მისი მოადგილე თამას კაიტაციშვილი გაათავისუფლა. თანამდებობიდან გაათავისუფლებას პოლიტიკურს უწოდებს ადვოკატი არჩილ კაიტაციშვილი. მისი თქმით, მის და სამსახურიდან წასვლა მას შემდეგ მოსთხოვეს, რაც ოჯახის ნათესავი ვაჟა ბერიძე ბიძინა ივარიშვილის მრჩეულად დაინიშნა. პოლიტიკურად მოტივირებულ გაათავისუფლებას დავით მჭედრიშვილი უარყოფს და ამბობს, რომ კოლეჯიდან მისი
წარმოადგილი არა პოლიტიკური ნიშნით, არამედ ხელშეკრულების პირობების დარღვევის გამო დაითხოვა. ხელისუფლება მასიურად დაიწყო საჯარო სტრუქტურებში, განსაკუთრებით სკოლებში, იმ ადამიანების დაშინება, დათხოვნა სამსახურიდანაც კი, რომლებიც განსხვავებული აზრის მქონე არიან და განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებები აქვთ. თამარ კაიკაციშვილის ფაქტი ქობულეთში არის ამის ნათელი მაგალითი. გაათავისუფლების საბაბი გახდა უშუალოდ ჩემი საადვოკატო საქმიანობა. თქვენ იცით, რომ სარბიელზე გამოვიდა ახალგაზრდა ადვოკატები, არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელმაც რამდენიმე ხმაური ანი ბრიფინგი გამართა განათლების სამინისტროს სისტემაში სერიოზული დარღვევების შესახებ, რაც როგორც ჩემს ოჯახს ასევე მე არ გვაპატიეს და შესაბამისად მიღებული იქნა ეს გადაწყვეტილება. პოლიტიკური ნიშნით ეს ადამიანი არ გათავისუფლებულა. სრული პასუხის გებლობით ვაწყდეთ. ხანგრძლივი გამო ამ ადამიანთან პრეტენზია მიეცით, შენიშნა გაფრთხილება და ბოლოს გაათავისუფლეს, იმიტომ რომ უამრავი შეცდომები ჰქონდა დაშვებული სამსახურო პროცესში. საქართველოს განვითარების კვლევით ინსტიტუტში აცხადებენ, რომ მათთვის უცნობია გახდა თუ არა ინსტიტუტის ანგარიშების დაყადაღების მიზეზი ბიძინა ივანიშვილის შემოწირულობა. ანგარიშების დაყადაღებასთან დაკავშირებით ინსტიტუტის სამართლებრივი გზით ბრძოლას აპირებს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 217 მუხლის თანახმად, ინსტიტუტს უფლება არ აქვს თბილისის სათავადოს სასამართლოს გადაწყვეტილება სასამართლოში გაასაჩიროს. შესაბამისად პროგრეს ბანკში ინსტიტუტის საბანკო ანგარიშების ყადაღის მოხსნის საკითხი დაურკვეველია. დაყადაღების გამო ინსტიტუტს დაუჭირდა დავალიანება ვერიხდიან კომუნალურ გადასახადებს სატელეფონო და ინტერნეტ მომსახურების საფასურს. შემოსავალი დაჭარბა ინსტიტუტის 22 მუდმივმა და 12 დროებითმა თანამშრომელმა. ვითარება არის საკმაოდ რთული, რეალურად ამ სამართლო გადაწყვეტილებით, როდესაც დასტურდება, რომ ინსტიტუტია შეიძლება ითქვას არაფერ შუაში არის და ყადაღის მიზეზები უცნობია და არღვევებიან, ხდება ინსტიტუტის საქმიანობის პარალიზება. ინსტიტუტს არ შეეძლება გააგრძელოს თავისი საქმიანობა, რომელსაც აქამდე ახორცელებდა. მაესტროს მხარდამჭერი მორიდი არცია პრეზიდენტის სასახლესთან მაესტროს დირექტორმა ილია ტიტაბიძემ და მედია ჯგუფის წარმომადგენლებმა რეზიდენციაში სატელიტური თებში დატოვეს, რომელსაც წინა არციაზე მედიის წარმომადგენლებმა და არციის მონაწილებმა საკუთარი ხელმოწერით მაესტროსადმე მხარდაჭერა გამოხატეს. ამით ჟურნალისტებს სურთ პრეზიდენტს შეახსენონ, რომ მედია უნდა იყოს თავისუფალი. რამოდენიმე დღის წინ რუსთაველზე პარლამენტის წინ ჩავატარეთ აქცია, სადაც მოვითხოვეთ უკანონო დაყადაღებული მაესტროს სატელიტური ანტენების ყადაღის მოხსნა. იქვე აქციაზე წამოვიდა ბატონილაშასგან იდეა, რომ ავტოგრაფებით გადაგვეცა თებში პრეზიდენტისთვის და დღეს მოვიტანეთ ის თებში, რომელიც გამომზადეთ რუსთაველზე, მოვაწერეთ ხელი ჩვენ სამახსოვროდ და დღეს გადავცემთ. ჩვენ მოუწოდებთ პრეზიდენტს, რომ იზრუნოს იმისათვის, რომ მოიხსნას ყადაღა და ის, როგორც წესით, კონსტიტუციით გარანტი ადამიანის უფლებების, პირველ რიგში ის არის ვალდებული დაიცვას მოქალაქეების უფლებები. მოქალაქეების უფლებები მიიღონ ინფორმაცია სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მედიებიდან. ეთერში ახალი არხსა და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. ვაშინგტონი არ დაუშვებს ირანის მიერ ბირთული ბომბის შექმნას, თუმცა ამ ეტაპზე რაიმე სამხედრო გეგმებზე საუბარი ნაადრევია. ამის შესახებ შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა ლეონ პანეტამ ეგვიპტეში ისრაელში გამგზავრებამდე განაცხადა. დასავლეთი მიიჩნევს, რომ ირანი ბირთული ბომბის შექმნის ტექნოლოგიებს ეძებს, ამასთან ისრაელმა არაერთხელ მიანიშნა, რომ ძალას გამოიყენებს ირანის ატომური პროგრამის შესაჩერებლად. ირანი ამტკიცებს, რომ ბირთული სამუშაოები მშვიდობიანი მიზნისთვის ტარდება. შეერთებულმა შტატებმა განაცხადა, რომ არ მისცემს ირანს ბომბის შექმნის საშუალებას, თუმცა ისრაელს მეტიდრო მოსთხოვა სერიოზული ეკონომიკური სანქციების დასატარებლად. President Morsi is his own man. ვიმსჯელებთ ირანის საკითხზე და იმ საფრთხეზე, რასაც ის რეგიონში წარმოადგენს. ჩვენი ქვეყნები ერთგულნი არიან იმისა, რომ ირანმა ბირთული იარაღი არ შექმნას. ნებისმიერ სხვა გეგმასთან მიმართებაში არ იქნება სწორი ითქვას, რომ ჩვენ თავდასხმის რაიმე გეგმაზე ვაპირებთ მსჯელობას. ალეპოში ამბოხებულებსა და სამთავრობო ძალებს შორის ბრძოლა გრძელდება. ბრიტანეთში მოქმედი ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრის ცნობით, სამთავრობო ძალებმა ალეპოს რამდენიმე უბანი დაბომბეს, თუმცა სისხლიანი შეტაკებები ქუჩებში მაინც გრძელდება. სოციალურ ქსელში დღეს გავრცელდა ვიდეო მასალა რამდენიმე ადამიანის დახვრეტის კადრები, თუმცა ინფორმაციის გადამოწმება ვერ ხერხდება. ბაშარასადი, რომელიც სახალხოდ ორი კვირა არ გამოჩენილა, მიიჩნევს, რომ სირიელთა ბედი ალეპოს ბრძოლაზეა დამოკიდებული.
სირიის ბედი არმიასა და ამბოხებულებს შორის ბოლო ბრძოლაზეა დამოკიდებული, განაცხადა პრეზიდენტმა ბაშარ ასადმა სირიის შეიარაღებული ძალების 77 წლისთავთან დაკავშირებით. როგორც ოპოზიციის აქტივისტები აცხადებენ, დილიდან სამთავრობო ჯარებმა კვლავ მიიტანეს საავიაციო იერიში ალეპოზე. სირიის მსხვილ ქალაქებში ანტისახელისუფლო გამოსვლები შეიარაღებულ დაპირისპირებაში გადაიზარდა. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა ლეონ პანეტამ სირიის საკითხზე საგანგებო განცხადება გააკეთა. ასადის რეჟიმი უნდა გადადგეს შეერთებული შტატების საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად ზეწოლას ცდილობს. ასევე მუშაობთ იორდანიასა და თურქეთში სირიელი ტოლვილებისთვის ჰუმანიტარული დახმარების აღმოსაჩენად. გარდა ამისა განვაგრძობთ მუშაობას სირიაში არსებული ქიმიური და ბიოლოგიური იარაღის უსაფრთხოებაზე. მთავარია ეს იარაღი უცხო ხელში არ მოხვდეს. სირიაზე ზედამხედველობის გაეროს მისიამ დღესვე გაავრცელა ცნობა, რომ ამბოხებულებს უკვე აქვთ მძიმე შეიარაღება და ტანკები. გვაქვს დადასტურებული ინფორმაცია, რომ ოპოზიციას მძიმე შეიარაღება აქვს, მათ შორის ტანკები. გვაღელვებს 2000 ხშუა მოხვედრილი მშვიდობიანი მოსახლეობის ბედი. არიან ისეთებიც, ვინც სკოლებსა და საავადმყოფოებს შეაფარა თავი. დღეს სოციალური ქსელებით შეიარაღებული ჯგუფის მიერ ტყვეების დახვრეტის ვიდეო კადრები გავრცელდა. საერთაშორისო ორგანიზაციები და მედია საშუალებები ამ დრომდე ვერ ასახელებენ, თუ ვინ დახვრიტა ტყვეები. 17 თვიან სამოქალაქო დაპირისპირებას გაეროს მონაცემებით 16000 ადამიანი შეეწირა. სასტიკი ბრძოლა ალეპოსთვის მე-11 დღე აგრძელდება. ბრიტანელი გავლენიანი საზოგადო მოღვაწეები ვლადიმერ პუტინის პოლიტპატიმრების, მათ შორის ფუსი რაიოტის წევრობის დათავისუფლების მოთხოვნით ღია წერილს უგზავნიან. დოკუმენტს ხელსაწერს სამი პოლიტიკოსი, მათ შორის ორი ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი დევიდ მილიბენდი და მალკოლმ რიპკინდი, ასევე ადამიანის უფლებების დამცველი ანეს ტალამარი და კინორეჟისორი ტერი გილიამი. გავლენიანმა ბრიტანელებმა პუტინს მიმართვა დიდ ბრიტანეთში დაგეგმილ ვიზიტამდე ერთი დღით ადრე გაუგზავნეს. წერილი გაზეთმა თაიმსმაც გამოაქვეყნა. დომინეჩიტი რეფერენდუმის ოფიციალური შედეგები გამოქვეყნდა. ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემებით 29 ივლისს ამომრჩეველთა აქტივობამ 46% შეადრინა. მათ შორის 87%-მა პრეზიდენტ ტრაიან ბასესკუს გადადგომას დაუჭირა მხარი. ამომრჩეველთა დაბალი აქტივობის გამო რუმინეთში რეფერენდუმი არ შედგა. კანონი ცალდებულო იყო 50%-იანი ზღვარის გადაკვეთა რეფერენდუმის კანონიერებას ახლა საკონსტიტუციო სასამართლო ადგენს. ბულგარეთის შინაგან საქმეთა სამინისტროტი ბურგასის თვითმკვლელი ტერორისტის ფოტორობოტს ავრცელებს. გამოსახულება თავისთვალის ფრაგმენტების კომპიუტერული ანალიზის შედეგად მიიღეს. ფოტორობოტზე გამოსახულ თავდამსხმელს ევროპული გარეგნობა აქვს, თუმცა ამ დრომდე უცნობია მისი ვინაობა და ერევნება. ტერორისტმა 18 ივლისს ქალაქ ბურგასის აეროპორტში ებრაელი ტურისტებით სავსე ავტობუსში თავი აიფეთქა. ტერორისტს 5 ადამიანი ამსხვერპლა 30-ზე მეტი კი მძიმედ დაშავდა. ყველაზე ძვირად ღირებული აპარტამენტი მანჰეტენზე $100 მილიონად არის შეფასებული. 75 სართულიანი შენობის ბოლო სამსართულზე განლაგებული 750 კვადრატულ მეტრ ფართობის აპარტამენტი გასაყიდადაა გამოტანილი. პენთჰაუსის 6 საძინებელი და 6 სააბაზანო აქვს. მთავარი ღირებულება კი ქალაქზე 360 გრადუსიანი ხედია. პენთჰაუს გალერეა, საკონფერენციო დარბაზი, სტუმართა აპარტამენტი და ცალკე ლიფტი აქვს. მისი ამჟამინდელი მეპატრონე უძრავი ქონების აგენტი სტივენ კლარია მან აპარტამენტები 1983 წელს $8.5 მილიონად შეიძინა და დაახლოებით ამდენივე დახარჯა მის გადაკეთებაში. ამით მოგემშვიდობებით, თქვენ წინგელი დღის მთავარი გამოშვება 9 საათზე ნათელაზაშვილთან ერთად. მადლობა, რომ გიყურეთ.